ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა იმერეთში სოფლებს შიმშილაკეთს და ახალ სვირს ეწვია, სადაც ცოტა ხნის წინ გაზიფიცირების პროცესი დასრულდა. ნათია თურნავა პირადად გაეცნო შესრულებულ სამუშაოებს და სოფლის მოსახლეობას შეხვდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრთან ერთად ღონისძიებაში მონაწილეობდნენ იმერეთში სახელმწიფო რწმუნებული ზვიად შალამბერიძე, გაზის კომპანიისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. ნათია თურნავამ ასევე სახელმწიფო პროგრამებზეც ისაუბრა, მათ შორის პროგრამა აწარმოეს საქართველოშიც გამახვილ და ყურადღება. გაზიფიკაციის სამწლიანი მასშტაბური სამთავრობო პროგრამის ფარგლებში დამატებით 100,000-მდე ოჯახი მიიღებს ბუნებრივ აირს. მთლიანად საქართველოს მასშტაბით 400-მდე დასახლებული პუნქტი გაზიფიცირდება 2019-2021 წლების გეგმის ფარგლებში. ეს ნიშნავს, რომ 100,000-მდე ოჯახი მიიღებს ბუნებრივ აირს და აი ამ სოფელშიც 150-მდე ოჯახი ძალიან კმაყოფილია იმით, რომ ბუნებრივი აირი უკვე შეყვანილია და მათ შეუძლიათ მოიხმარონ ეს სიკეთე. ასევე შეგახსენებთ, რომ მთავრობა, სამთავრობო გუნდი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად ასეთი მასშტაბური ინვესტიციებისა, ბუნებრივ აირზე ტარიფი დარჩეს უცვლელი, დარჩეს სტაბილური და ასევე შეგახსენებთ, რომ COVID-ის გამო ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და სამი თვის კომუნალური გადასახადები დაუსუბსიდირეთ საქართველოს მოსახლეობის და აბონენტების ძალიან დიდ ნაწილს. აქედან გამომდინარე, ეს არის დიდი მასშტაბური პროგრამა, რომელსაც COVID-მაც კი ხელი არ შეუშალა და ყველა ვადის დაცვით ხორციელდება გაზიფიკაცია, როგორც დავპირდით მოსახლეობას. პანდემიის მიუხედავად 2020 წელს დაგეგმილი გაზიფიცირების პროექტები არ შეჩერებულა. შესაბამისად იმერეთში 40 პროექტიდან წელს, რაც უნდა გაკეთებულიყო, 19 უკვე დასრულებულია და დანარჩენზე მიმდინარეობს აქტიურად სამუშაოები, სადაც წლის ბოლომდე დასრულდება და კიდევ არის ბევრი სოფელი, სადაც ეხლა მიმდინარეობს საპროექტო სამუშაოები, სადაც უკვე დავიწყეთ მომავალი წლიდან აქტიურად მუშაობას. დიდი ხანი ველოდით ამ დღეს, არასოდეს არ ყოფილა ამ სოფელში გაზი და ვართ ძალიან ბედნიერები. ნამდვილად ძალიან ბედნიერები ვართ და გახარებულები, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ ესეთი მძიმე პანდემიის პირობებში მოახერხა და შემოიყვანა ამ სოფელში გაზი.